ουσία σου συσταζελευελία, σαν ταλαρδές του ηγή, ζουσταν ίσετ γονουρού, γάδας φωτήλει δε σάρμι, ζουσ γουλισχμό, ημάστρομ, μοσχόνες, αν γονουρού ουβεσίτη, γουλισχμό, ημάστρομ, μαν του ουκαν δαλησία, ειν πρόσεσε, σαν τα καουσίλη τρα πρόσφελη, τρες κατανάσιμ, ειν δινάρεος, ίσετ ρογος χαλισουβλέπα, εσ ιδόμερ χλήμε δγασβλέπα, ισνέβα χαλφίσα, და ჩვენ აი ამ ინედ გასრულებულთა რიგებში ვიქნებით და არა ინედ გასრულებელთა რიგებში. თუმცა ვაგვერდით ნებისმიერ მოქმედებას კანონის გასვალისინებულ მოქმედებას ჩვენ გადავალ და უშენებით. ალბათ დიდი მადლობა, როგორც ესეთი არის ქართული პოლიტიკის ხედვა და პოზიცია. ჩვენი სტუდიები გახსნენ ბატონი გოჩაფრი პარლამენტარი. ჯუბერი ვარლე არაუშავ პოლსაფას წელ დღეს ოფიციალურად დააპროტესტეს ის თო დაიღვა კანონის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სეგმენტი მოსახლეობასთან მასობრივი ინფორმაციის საშუალებების შეხვედრისა და პროტესტნიშნა დატოვეს ეს არჩევნები. ალბათ სხვა პარტიების მოგბაძავენ და ნახოთ რა მოხდება. დიდი მადლობა ბატონებო, მინდა გითხრათ რომ მეორე ბლოკის თომ არის ხება ბატონი აკაკი ასათიარი, გმადლობთ რომ გისმენით, დაგველოდოთ. Ერთხელ მოგესალმებით ბატონებო და მინდა გითხრათ რომ დაპირებისთანავე ვხვდებით. დაპირებისთანავე ბატონი აკაკი ასათიანია, ბატონი აკაკი ესეთა ძვირისუბარი გამოჩნდა. აი ბატონო, სენატორი სტეილი მზადებოდი ჩვენთან და ისე არის და ყველაფერი რაზეც თქვენ მასე საუბრობთ. ალბათ, მაგრამ ასევე მე არ გითხოთ აი იგივე ამ BBC-ს ცნობილი ესეც და ინტერვიუ და ასევე გუშინ ქონდა საუბარი ბატონ გუბასთან გორბაჩოვის უცნაურ განცხადებაზე. მე გუშინ პირველი ინფორმაცია იყო ვიფიქრე ალბათ მეტი გზავნელია რუსეთის პოლიტიკური წრეებიდან მეთქი და დღესდღეობით ბატონ საშა ჩიკვაიძეს ესაუბრე ალექსანდრე ჩიკვაიძეს და უსელი არის მეცობილებად გორბაჩოვის და ხითხე და ესეთი ის არა აქვს გორბაჩოვს გავლენაო რომ დაუშვათ იგი გზავნილის ესე ვთქვათ იმად ამოდგესო და ალბათ სწორიც არის მე არის ახლა საჩვენებს გავიგე რომ პარტია ხსნის რა აჩვენებს ხოლმე რეიგანივით ეთყობა აპირებს პოლიტიკაში დაბრუნებას არ ვიცი ხოლმე ისეთი რყევები არ ამგონია რუსეთში მოხდეს რომ რეიგანის შეარჩენები ჩატარდეს და ხო სამუშაოდ გადასილებული იქნება უბრალოდ გორბაჩოვი და აი ალბათ აი ცნაურია მაგ ბაზალეს დაინტერესო ფრაზა რომ საქართველოს მოუწევსო ფედერაციული მოწყობა და იქ სუბიექტებად აფხაზეთისა და ოსეთისა სქემა თავისთავად დაინტერესო არის ყოველ შემთხვევაში ხო იმ სიტუაციაში რა სიტუაციაში ჩვენ თქვა ფერჯობია ჩვენი აზრი აი იგივე არ შემიძლია ვისაუბროთ აი ამ ევროსაბჭოს რეზოლუციაზე და ბევრი რამე ისეთი მოხდა ამ ცენახევის მასზე თქვენი შეფასება და ასევე ძალიან მაინტერესებს თქვენეული ხედვა 7 ნოემბერთან დაკავშირებით და ეს საინტერესო და უცნაური ასე ვთქვათ გზავნილები იყო სააკაშვილისგანაც მოდით პირდაპირ ვთქვათ რომ ყველა კავკასიელი გამოვიტანეს ხო აქედან ისე დაბნა. მაგრამ ვერ გამოიტანა, მეგონი ერთადერთ მაგრამ. ეგ ვერ გამოიტანს გასულ აკვეთს ახლა. მან და იმაზე კი არა ლაპარაკი რუსული კაცია კარიკაცია. ვერ არის რა. ახლა აკვეთი უნდა გამოიტანოს. აკვეთება ვიდან უნდა გამოიტანოს, მაგრამ კი არა. ჩვენმა საზოგადოებამ და განსაკუთრებით იმათ, რომ ეწყობა რაღაცა იცისო ან ერთგვიან ამერიკელები ან დააკეთებსო. აი ახალგორში რუსები დგანენ და ხელზე რა აქვს ხო ის დახვეული. მე მეგონა რომ დაიკავეს და იმიზებდნენ ყოფილი საბჭოთა ეკონომიკურ როლს. ამდენი ჭკუა იყო იმიტომ რომ ის არანაირი უკვე იურიდიული დამთავრებული საქმე იყო. პოლიტიკური ასოციაცია იყო საერთაშორისო აბსოლუტურად და იმას გასაგონათამუფისა თამაში ეჭვება რომ ახლა იდეოპერატეს გააგებინებ და ახლა თუ არ გინდა ძინაც ლაპარაკობს სხვა არის. ის იყო სხვა გამოსავალი არ იყო საბჭოთა ძალებთან ხელსამოკავშირეულ ახალზე ისინი ოლქის გაუქმების უფლება ჰქონდა
მოკავშირე რესპუბლიკას ავტონომიურ სახელმწიფოს რომელიც გუდმოდა რა ქონდა. იუდიულად ეს აღიარა საბჭოთმა, აღიარა რუსეთმა, მაგრამ საინტერესო ისაა რომ საქართველოს შეიარ კუშნერმა რა თქვა, ხო? თქვენ თვითონ არ გიდიერნით. სახალგზე აღარ ცხოვრობენ გასულს საქართველოს ტერიტორიიდან დააკვირდით როგორ ამბობენ. გასული არიან. როგორ აიცი ამბობენ. და ეს არის აი შაშან ოდეს მეღო მაგან ოთხო. ინა პავლემას დავმიიღო, ადმინისტრაციული რაღაცგინა შეიყვანა ისევ ესა ეს რაიონი და აი ახლა იმ ფაგლებში არიან სამხრეთ რუსეთში სააკაშუნო დაარქვა ეს ფაგლები რომელსაც სანაკოები დაუშვა. და ჩვენი ძალი რაღაცა სამხრეთ რუსეთისთვის, ძალაში და ქართლისთვის. თუ მია მაშინ ვიდეს უნდა საუბრად. აი მე ვიმეო დეგოლაფეს ვერისტავლე და ვისაც ყოველნი გახანაც მენაც და თვითონ არაფერი იცი აი მათ ისწავლოთ ეგება თქვენ თქვენ თვალწინ მოხდა ეს და ის ფასად დავიზნა ქვეყანას ხალხი აღარაფერზე ვამბობ ეკონომიკა თავარი დაღუპული ადამიანები არიან და აყრილი ხალხია მეტიდან აი ეს ხალხი რომელიც აქამდე ფილოსოფებით იცავდა იქ განშემორტყმული სრული გარემოცვით განშემორტყმული იცავდა თავის სოფლებს ამიტომ კარგი იქნება რა იმათ გაღება რა უნდა ექნა რომ იძახენ აი მინიმუმ ეს არ უნდა ექნა აი ეს მარტივად რა სულ ცოტა ეს არ უნდა ექნა რაც მოხდა ასე ცხვარი იყო მდგომარეობა რა ხო შეიძლება ადამიანები მიხდეს რა ინფორმაცი ძახე ეს ვინისველა პერიოდ ფილოსოფიო ძახეს ეს ვინისო აი მე და თუ არ ვიცოთ არავინ არა თქვა გონი სამთავრობოდან სამომენ თქვა მარტო თუ მე რა და საკუთარ თავზე თამაშები თქვენ თუ მსოფლიოზე თამაშები შეგვიგეუნება თქვენ დაიწყეთ რა აი შეიძლება ახლა BBC-ზე გაჟღერდა ხო? ეს ამბავი კორესპონდენტმა BBC-ს წამოაყენა საკითხი საფრთხეს დამაშავებლობის შესახებ ჩვენი მხრიდან. მე არ ვიცი ახლა მას ვერ ვიცი. და როგორ იყო, მე ეწება რომ ასეთი შეგნებული დანაშაული ყოფილიყო და დარწმუნებული ვარ ჩვენი დაწესების მხრიდან, აი სპეციალურად როგორც ამბობენ ახლა ხალები და ბავშვები ხო სა, ძალიან აბსოლუტური სისულელე, რა თქმა უნდა. მაგრამ არის ძალიან სიმპტომატური რა. ამას საერთოდ არ დიდის აგაში მეცაცაცაც არასამართლებელია. ასამართლებელი იმათ, ვინც წამოიწყო ისეთი რამე, დღესაც ხდება ადამიანის უფლებების, ძირეული უფლებების შეღავლა. ეს სხვა სიგნალიც არის, რა, ეს არის სიგნალი, სანამ შვიდობის შეგიძლია დასხოთ ადენა. იგივე დასავლეთი ენა. ეს ამბავი ის, ხა შეიძლება პრობლემები გვაქვს. გორბაჩოვს თავი დაანებოთ. გორბაჩოვს მე ხდებოდი ზიადის დავალებით, აგაც ისნამდი, მე თვითონ დიდი საქმე გააკეთა. მას კი არ უნდა საბჭოთა კავშირის დაშლა, მაგრამ აი ეს მისი წყალობები გამოვიდა, მაგრამ არ გამოირჩევა, უნდა გითხრათ, წინასწარ განჭვრეთის უნარი. აი მაგალითად ვეთ საბჭოთა კავშირის დროს, პოლიტიკა იქნება თან საბჭოთა კავშირი ჯერ კონფედერაციას გადაეკეთებდა, მალტელების თავაზობდნენ, თურმე საფსო. იაფსო, სწორია. უარიცხა და საბჭოთა კავშირი 500 წელი გაძლოდა 100%-იან, მერანერ ფერუზამდა რა. ეს თვითონ შიდა პროცესმა დაარღვია საბჭოთი გორბაჩოვის და მისი ამალის თავდაჯერებული მასისულელემ ჩვენ მოძრაობებმა ბალტელების განსაკუთრებით ჩვენი ძილეული ვიცით და იქ დასავლეთ უკრაინა იყო ცენტრალური აზიის ლიდერების ანგარების მოინტერესება გადაგაეს და თქვენ დაშის ხო ხელი გადაჭემი იქნება და რა მოსკოვის ხოლმე სხვადასხვა რამ მოძრაობდა მაგრამ შედეგად ეს მოხდა რა თქმა უნდა ხელთის მუდმივი დაცვა ეკონომიკური ხოლმე თავდაცვა მაგათაც სტრატეგიული თავდაცვის ინიციატივა რო იქნა მიღებული კოსმოსური, ყველა წესმოდა რომ ის იმის განხორციელება პრაქტიკულად შესაძლებელი იყო, გადასაწყვეტა ხელმძღვანელობისა, რომელიც აღვა შეჯიბრებაში შეერთებულ შტატებს, ფინანსურ შეჯიბრებაში, არასამხედროში და განადგურდა კიდეც, თან ავტობის ფასი დაეცა. რაც ემუქრება ახლა რუსეთს და აქ ჩვენი ხელისუფლების ტელევიზიები იწყებენ იმით რუსეთში როგორი საშინელება. ხო, არის. არის და უარესიც არის. ვიდრე ამბობა. და დაიშლება რა თქმა უნდა. ხოლმე გააგრძელებს, ასე გააგრძელებს. ჩვენი თქვენი და ჩვენი თაობის რუსული საზოგადოება ვერ მოინებებს აი საბჭოთის იმპერიას და გადაყვება მის ნოსტალგიას. აქიმი რო აღადგინა დაამთავრეს მე რომ ვიყო ახალი რუსეთის შენების შანსი, მაგრამ ჩვენ რა? ჩვენ აღვიქვი პრობლემა რა. ჩვენ აღვიქვი პრობლემა რუსეთი და პრობლემა სააკაშვილი. მის ხელისუფლებას არ ვაბობთ, არ არსებობს ეგეთი ხელისუფლება. და პრობლემა ის კი არა გვაქვს, რომ როგორი საშინელია, ან როგორ შეიძლება ფიქცევა ამ ეს რომ არ არსებობს რეალურად ეს ხელისუფლება, აი ამ თავობის ცვლილებებმა დაასრულა ეს, აი პამპულაობამ გადაადგილებების, ხო, გაუცხადებამ. ხო, იმან რომ ჩვენ ხედავთ ეკრანზე ამ გასაჭირის დროს მაინც
როცა უცხოელებს ხვდება ჩვენი თავების წარმომადგენლები, გოგობიჩები და იქნება სერიოზული ხალხი, აი ეს პრობლემებია და ესა გვაქვს შედეგად რაცა გვაქვს. ყველაფერს შეიძლება ეშველოს და მე მგონია რომ ეშველება, თუმცა ყოველთვის უფრო უარესი პოზიციიდან ვიწყოთ ხელახლა საქმის დაწყებას. აი ესე მოგვიწყოს ახლა რა, აი როგორ შევარდნაც მე, ახლა ამის მე კიდევ უარესი პოზიციიდან მოხდება რა. აი ეს არის პრობლემა. ჩვენი პრობლემა რა არის? რომ ამას კიდევ